მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე ლაპარაკი ხარ. დღეს ჩვენ გადავიღებთ გადარჩენის ვიდეოს, რა თქმა უნდა, ვისთან ერთად? სიჯისთან ერთად. აბა რა და მოიცა ვიღაცა ყვირის. ჩემ მაღაზიას რას უშვები? მალე გაიტანე, ვინ საიდან ყვირის? საიდან ყვირის? ვაიმე? ვაიმე, ოქროები, ოქროები. მე მგონი სადღაც წავიდა. მალე ყველაფერი გაძარცვე ოქროები. გაძარცვე, ისა. გავძარცვე მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი უკვე ჯერ დაასტოპეთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ. ხო. და მერე გააგრძელეთ ვიდეოს ყურება. აუ კიდე ჭედავს მაგარი. არა უშავს, არა უშავს. ეწოდი. მეგობრებო, დავბრუნდით. გავანგრიეთ აქაურობა ყველაფერი. შალკერებიც აიღე, მიდი ყველაფერი, ყველაფერი. დამტვიეთ, მიდით, მიდით, მიდით. წავიდა, გავიქეცით. ყველაფერი გავიქეცით, გავიქეცით. მოდი აქ თქვენ არამზადებო. ვაიმე, ბიბია ქალია მე მგონი. ვაიმე, დედამისი მოვიდა დაგვეხა. მოდი ბიჭო, მალე. ვაიმე, სადა ხარ? წამო ჩვენ სახლში. სად ხარ ბიჭო? მოდივარ. წამო, წამო. სადა ხარ? მოდივარ, მოდივარ. წამო, ალექსი უნდა მოვცემოთ დღეს. დღეს ალექს ცემა იქნება. დღეს იქნება ალექს ცემა. ოღონდ არ მოკლავთ. არა, არა. ეგ გჭირდება რომ ყველაფერი ავაცალო მაგ და იდიოტ კაცს. და როცა გეოსამყაროში გადავალთ, იქ თავის შვილთან ერთად უნდა ვაწამოთ. ხო. ნუ წამება ცუდია, მაგრამ სერიალებისთვის ხომ ეხა ის არის რა. ხო, მეც ეგ ვთქვი, ტახებში არავინ არ უნდა ჩააგდოთ. ნუ ჩემი ტახები მე მგონი ჩამომართვეს, მაგრამ აი აქ ვარ დროებით ჩამოსული რა. ხო, ხო, კაია, თან დროებით რო ვარ. მთავარია ისა, რა ქვია, არ გაგვექცეს და არ გაიქცეს. ხო, ალექსის ვცემ მაგარი. აქ ეს მუშა აგვიშენა ხო, წინა უი, ხო. წინა ვიდეოში გითხარით, მე მგონი. აა, მე მგონი არ გვითქვია. არ ვიცი, არ ვიცი, არ გვიყურებია. ხო, მუშა მოვიყვანეთ რა. იმედია, კაი ვიდეო გამოვიდა. და ეგ მუშა ვინ არის, მაგას გაიგებთ ბოლო ვიდეოში, ჩემ ბოლო ვიდეოში. ეგ მუშები, ფუ მუშა. მუშა ვინ არის? შენ ხო იცი ბიჭო? მე კი. მაგრამ არ ვიცი. აა, ვიცი. დაგიბრუნდებით ეგ წუთი. მეგობრებო, დავბრუნდით. გამარჯ, კაი, მოიცა გაგვჭედა რაღაცა. დავბრუნდით მეგობრებო. მეგობრებო, შევთქვათ, ბოდიში, ბოდიში. ხო. დამოხმარო. აი ეს მუშა ვინ არის, აი ძალიან გაგიკვირდება, ძალიან. ძალიან გაგიხარდება. ხო, ძალიან გაგიხარდებათ. წამო ეხა წავიდეთ ალექსისთან. წამოვიდეთ ეხა ალექსისთან. მეგობრებო, ვაგრძელებთ ვიდეოს და ეხა წავალთ კობაძიას კობაძიასთან და გავახარებთ როგორც ყოველთვის. ნუ პულს ვიყიდით, ჩვენ გაგვიხარებთ. ფუ აი მე ფული რო არ მაქვს შენ ხო გაქვს? მე მაქვს ცოტა ცოტა რო გავძარცვეთ, მაგის ფული იმას მაქვს. სიჯი, რატო არ მოძრაობ? მე მგონი გეგას ისე, კი არა, გიოს ისე უჭედავს, მე უკვე კობაძიასთან ვარ თითქმის. აი მეც მოვალ. მეგობრებო, რაღაც ტელეფონმა გაჭედა და იგი არა უშავს. მოდი გადავაგრძოთ ესე. უკვე კობაძიასთან ვარ მეც. მე კობაძიასთან ვარ, შენ? მე მოვდივარ. ვა! დავიკარგე. საკუთარ ქალაქში დავიკარგე. აი ახლა კობაძიის მერე პურზე წავალთ. მოვედი. გამარჯობა შვილებო, როგორ ხართ? კარგად თქვენ კობაძია? კარგად თქვენ კობაძია, თქვენ როგორ ხართ? მეც კარგად. უი, მარტო რატო ხარ ბიჭო? ის სად არის, რა ქვია, იცი გავიხსენო რა. აი ისა, სიჯი, სიჯი. მოვედი, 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 მოიცა. აი მოდის, მოდის. აა, კაი, სახელები მავიწყდება ხოლმე. გამარჯობა კობაძია. გამარჯობა შვილო, შენ როგორ ხარ? პური გინდათ? კი, ერთი პური გვაქვს. აი ესე ახლა შევჭამე. თქვენი შვილი როგორაა? თქვენი შვილი რო მოიცადე დამაცე ლაპარაკი. თქვენი შვილი როგორაა? ჩემი შვილი კარგადაა, ბიჭებო, კარგად. კაი, ეხა მოგცემთ ხუთ ლარს. ხუთ ლარს მოგცემთ და რამდენი პური ავიღოთ ისე? რავი, ერთი, ალბათ, იმიტომ რომ არ ორი რა მოდი. ორი, მოდი. არა, სამი. სამი პური მოგვეცეთ და ხუთ ლარს მოგცემთ. კარგი შვილებო, ჩამინდეთ, მიდი. აიღე მიდი სიჯი. ორი, ბოდიში. ავიღეთ სამი პური. ავიგე უკვე. აიღე, ჩავდებ. თქვენ რა კაი ფიშები ყოფილხართ. ხო, კობაგია ხო. აჰა, დაგიგდე და შენ ჩადე. მე დამიგდე. ჭედავს, მოიცა. დაგიბრუნდები. მეგობრებო, ჩავუდე ფული, კროჩე და ეხლა წავიდეთ ალექსის დასაცემად, დასაცემად კი არა, საცემად, საცემად. აი გავბანაგუროთ. აი იმენა ვცემოთ. არ აბა რა, არა, ვერ მოკლავ. არა, როგორ ოპა, აბა ალექს მეფუნა როგორ ხარ? რა გინდა რომ დაგიშლები თქვენ მაიმუნებო თქვენ. საღლიშვილს მოგცემ ბიჭო, ხო არ მოგენატრეთ? კი, გავგიზდი, რა გინდა რომ დახვეთ ეგეთ. ო, ცოტა ნორმალურად თუ არ ილაპარაკებ. არ ილაპარაკებ და იმენა ყბაში წამოვა ერთი მუსტი ჩემგანა სინჯისგან. რა ყბა, ჩემი შვილი სად არის მომენატრა. რა შენი შვილი, ისა შენი ისა, შენი ძმის შვილი? ჩემი ძმის შვილი ხო, რა დამავიწყდი ყველაფერი. შენი ძმის შვილი ალბათ სიკვდილშია. სიკვდილში გამომიყვანე და აქედან ვაიმე ხო რას გიზავდი ბიჭო თქვენ ეხლა იარაღები არ გქონდეთ? არა არის სიკვდილში, მაგრამ მალე მივაკითხავთ და აი მაგას ნახე რა უქნა. მე პირადად იმენა ტახებში კი არა ვცემ მაგას. ვაიმე ხო იცი რას გიზავ? ფეხებს ვერ ავიშორ ბოჭო. რა უნდა გვიქნას არაფერი. ვაიმე იცი რას გიზავ? კაი, სიჯი, მოდი წავიდეთ. არ გვინდა ეხლა ჩხუბი, მაგრამ შემდეგზე რომ მოვალთ, აქ ყველაფერი კარგი დაგვხდეს და ფული მოიტა თორე გაგანადგურებთ ბიჭო. გამანადგურებთ არა კვანე კიდე. კაი, სიჯი, ერთს ჩამოვარტყამ და წავიდეთ. მოიცა, მშვილდი უნდა დავჭრა. დავჭრა. ვაიმე, ვაიმე, არა, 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 გაგვიწევი. გავიწიე, ხო, გავიწიე, რა გინდა, გავიწიე, გავიწიე ბიჭო. ვესროლე, ვესროლე. არა, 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 ხელი. წავედით სიჯი, მალე, მალე, მალე მე მგონი პოლიციას დაურეკავ ვაიმე. სიჯი! ვაიმე, ვაიმე, გაიქცა. სადა ხარ, სადა ხარ? წამოდი მალე სახლში მალე. ჩაგვადით! სად ჯერ არ მოსულან, მაგრამ წამო, წამო მალე, მალე. გემშია, სად სადმე დავიმალოთ? ჩვენ სახლში წამო. ჯერ არ მოგვსდევენ, ჯერ არ მოგვსდევენ, სადღაც არიან. მე მგონი გზა აებნათ. სად არიან ეს მაიმუნები, სად წავიდნენ, ა? შემო, სიჯი მალე. შემოვედი, შემოვედი, დაკეტე კარი. მოდი, მოდი. გავკეტე, სულ. და გაგრძელებას ნახავთ მომდევნო ვიდეოში. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ჭანიშვილა კი გააქტიურეთ აუცილებლად. და დღეს და ხალხო რა უნდა მეთქვა. სამშაბათს ალბათ შევასრულებ აი იმ სურვილს, როცა დაგვპირდით 30 გამომწერზე. რა თქმა უნდა და შეიძლება, რა ვიცი, გეგას ბევრი ისა გაარტყან ხელი. გეგას კი არ და გიოს სულ გეგას რატო ვეძახი ამბავს, არ ვიცი, მავიწყდება სახელი. ხო, ეხლა სიჯი და მანდ ნახავთ სიჯის სახესაც. ხო, აი უკვე სიჯის სახე გაინტერესებთ იმედია. იმიტომ რომ ჩვენი საყვარელი კაცია. კაი, ნუ მოკლედ გემშვიდობებით, დალაიქეთ ვიდეო და არ მაწყინოთ, რომ არ დალაიქოთ. აუცილებლად შევასრულებთ ხოლმე და 40 გამომწერზე რას ვეძავ, რა ვქნათ სიჯი? 40 გამომწერზე რას ვუწევთ არ ვიცი. დაგვიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. მაგრამ ეგ ვიცით რომ 100 გამომწერზე კოკა-კოლას გადავისხავთ თავში. თავზე, თავზე. თავზე, ანუ თავზე რა შევისხავთ რა, ერთმანეთს მივაწვდით და ცოტა შევასხავთ, ანუ მთლიანად რო გადავისხავთ არ შეიძლება. ხო და იმენა კოკა-კოლისტები ვიქნებით, ის რაც გვიყვარს. კაი, გემშვიდობებით მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ნახვამდის თქვენთან გიო წამალაც.